გამარჯობა, თქვენ უყურებთ Microsoft Excel 2016-ის ვიდეო გაკვეთილს თემაზე თუ როგორ ვიმოძრაოთ ცხრილში და როგორ ჩავატაროთ კლავიატურის დახმარებით გადაადგილებები. მოცემული გვაქვს ძალიან დიდი ცხრილი, მოდით დავდგეთ აი ამ ცხრილზე და გავაკეთოთ შემდეგი მოქმედებები. თუ დავაწყებით კლავიატურაზე არსებულ ღილაკებს და ისრის მიმართულების ღილაკებს გულისხმობ, ბუნებრივია დავინახავთ, რომ შეგვიძლია ვიმოძრაოთ ფაილში. თუმცა თუ დავაწყებით კლავიატურაზე მაგალითად Ctrl მარჯვენა ღილაკს, ნახავთ, რომ შეძლებთ გადავიდეთ ცხრილის მარჯვენა უკიდურეს წერტილზე. თუ მივცემთ კლავიატურაზე Ctrl ქვედა ისარს, ნახავთ, რომ ჩამოვალთ ქვედა უკიდურეს წერტილზე. Ctrl მარცხენა ისრით დავბრუნდებით და ყველაზე მარცხენა უკიდურეს წერტილზე და Ctrl ზედა ისრით დავბრუნდები ზედა უჯრაზე. მოქმედებები მოძრაობის მიმართულებით შეგიძლიათ შუა ნაწილიდანაც დაიწყოთ. კლავ მაგალითად Ctrl ქვედა მიმართულებით ჩამოხვალთ, Ctrl ზედა მიმართულებით ზემოთ ახვალთ. თუ შუა ნაწილში ცხრილში გვაქვს მაგალითად წვეტა, დავუშვათ აი ესეთი ტიპის წვეტა. ამ შემთხვევაში Ctrl ქვედა ისარი, ჩამოგიყვანთ ბოლო შევსებულ უჯრაზე ცხრილის, შემდეგ კლავ Ctrl ქვედა ისარი, გადაგიყვანთ მომდევნო ცხრილის დასაწყისში და Ctrl ქვედა ისარი, გადაგიყვანთ ამ ცხრილის დასასრულში. თუ მოქმედებები შეგიძლიათ შეასრულოთ არა მარტო ასეთი გაწყვეტის დროს, ამიტომ უბრალოდ ერთი ცალი უჯრა რომც იყოს სამოშლილი. ნახოთ, რომ ჩამოვედით Ctrl ქვევით ქვედა ისრით ბოლო შევსებულ უჯრამდე, გადავედით შემდეგ შევსებულ უჯრაზე, კიდე გადავედით ბოლო შევსებულ უჯრაზე და კიდე ქვემოთ გადავედით პირველ შევსებულ უჯრაზე და ასე შემდეგ. მივდივართ და ვაგრძელებთ მოძრაობებს. აქვე გეტყვით, რომ ცხრილში მოძრაობები ამ ისრების გარდა შესაძლებელია ღილაკებით Home და End. Home ღილაკი მაგალითად გულისხმობს, რომ დააწყებით და გადაგიყვანთ ამ სტრიქონის დასაწყისში, ასე ვთქვათ, და Ctrl Home-ით გადადიხართ ცხრილის დასაწყისში. Ctrl End-ით გადადიხართ ცხრილის ბოლოს და უბრალოდ Home-ით იმ სტრიქონის დასაწყისში. რაც შეეხება ბრძანებებს Page Up-ი და Page Down-ი, კი გეხმარებათ იმაში, რომ გადახვიდეთ თითო გვერდით ქვემოთ ან თითო გვერდით ზემოთ, რომელიც კლავიატურის დახმარებით შეგიძლიათ გამოიყენოთ. მადლობა ყურადღებისათვის, შემდეგ ვიდეოში ვისაუბრებთ უკვე მონიშნულებით.